ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით. მადლობა, კითხავ, ბოლო დროს არ გამოსულა არც ერთი ყვითელი გაზეთი თუ ჟურნალი, რომლის ყდაზეც არ ყოფილიყავი. გახდი ცნობილი და ჭორებმაც არ დააყოვნა და თბილისურმა ჭორებმა თქვეს, რომ გიორგი ალფონსიაო. არა. შენ არ მალავ, რომ ძალიან ბევრი რომანი გქონდა. კი, ძალიან ბევრი არ მქონია, მაგრამ მქონდა საკმარისი რომანები იმისათვის, რომ მეც ხო რა არ ვიცი. რომანები მქონდა, კი. მქონდა პირველი სიყვარული, რომელიც გაგრძელდა 6 წელი. მე და ხათუნა წურწუმია ძალიან კარგად იცის ყველამ და სახელი და გვარსაც ვიტყვი, რომ რთულად გადაამოწმონ ეს ინფორმაცია. და შემდგომ შენი ცოლი იყო თუ? ჩემი საცოლე იყო. მაგრამ მოხდა რაღაც მიზეზების გამო ჩვენ დავშორდით, იმიტომ რომ ის წავიდა იტალიაში და მე დავრჩი საქართველოში და ნათქვამ მე თვალი თვალს შორდება გული გულს. ასეც მოხდა. და შემდგომ მოხდა ის, რომ ძალიან მალევე მოვიყვანე ცოლი, რომელთანაც წელიწად ნახევარი ვიყავი, რაც საზოგადოებისთვის იყო მიუწვდომელი ინფორმაცია და პრესისთვის. ცოლი რატო მოიყვანე, გიორგი? მალევე. ალბათ იცი რა არის, რაღაცა თავში მიქროდა ალბათ. ხო, რამდენი წლის იყავი? ვიყავი 21. ანუ გიყვარდა ის, ვინც მოიყვანე? იცი რა, ვთვლიდი რომ მიყვარდა, მაგრამ საბოლოო ჯამში მივხვდი რომ ჯერ მე ვარ პატარა, მით უმეტეს რომ მე კარიერაში წინსვლა უნდა მქონდეს, უნდა ვიმუშაო, უნდა ჩამოვყალიბდე როგორც სრულყოფილი ადამიანი, რომელსაც შეუძლია შემდეგ შეინახოს მეორე ნახევარი და მერე მომავალში უკვე შვილი. და ეს იყო მიზეზი, რატომაც ჩვენ გავშორდით შემდეგ. რატომ დაისვა კითხვა ალფონსობასთან დაკავშირებით? იცი რა არის, საზოგადოების დიდი ნაწილი ამ შემთხვევაში ყველაზე ვერ ვიტყვი, ყოველთვის ცდილობს ადამიანში იპოვოს ცუდი, ყოველთვის ცდილობს რაღაცას, როდესაც წაიკითხავს, მიიღოს ისე, როგორც უნდა. მაგრამ ყოველთვის ადამიანს, როდესაც ადამიანზე იტყვი, რომ ეს ადამიანი არის ძალიან ცუდი, ყოველთვის უნდა დავფიქრდეთ მის უკან რა არის. მე ამიტომ სანამ იმას გვეტყვი რა არის ეხლა და რატო აგორდა ეს ჭორები, მოდი მითხარი რა იყო მანამდე ამ ყველაფრის უკან. იცი რა არის, პირველად ხდება ეს, როდესაც მივყვები ჩემ ბავშვობას. ბავშვობა, რომელიც გამიგრძელდა ალბათ მიახლოებით პირველ კლასამდე. ეს მალე რატო დამთავრდა? მან მთავრდება ჩემი ბავშვობა, იმიტომ რომ შემდეგ იწყება ოჯახის ფინანსური ძალიან დიდი კრიზისი და ხდება ის, რომ იცი რა, ცოტა მძიმეა ამ ყველაფრის გახსენა, იმიტომ რომ ყოველთვის ვცდილობ დავივიწყო, იმიტომ რომ ბავშვობა მთავრდება და ეს მომყვება დღემდე. ის რომ მაგალითად მე და ჩემი ოჯახი სადარბაზოში ვთმებოდით, ესე რკინის ტაშტი ალბათ ქართულად, ამაში ჩალაგებული შეშა და ვთმებოდით სადარბაზოში და კორპუსის ყველა მოსახლე ადიოდა სართულზე, რა თქმა უნდა. და რაღაცა რეპლიკები ყველა ესე თმებოდა. არ იყო ეს 90-იანები, ეს უფრო ცოტა ადრე არის, მაგრამ 90-იანებში ყველას რო უჭირდა, ისე არ უჭირდა. არ ვიცი, შეიძლება ჩემ გადმოცემა, როგორც ჩემ ოჯახს, იმიტომ რომ ძალიან დიდი ფინანსური კრიზისი იყო. ფინანსური კრიზისი, რომელიც გამოიხატებოდა ყველაფერში. სკოლაში, კარგი, მოდი ვიტყვი ამას. სკოლაში, როდესაც არის საკონტროლოს გაკვეთილი და როდესაც მასწავლებელი ითხოვს რვეულს, რომ ყველა მოიტანოს 12 ფულსლიანი, ჩვეულებრივ ყველას ახსოვს მწვანე ყდით. ჩემ ოჯახში არ არის იმის საშუალება და დედაჩემი აკეთებს ესეთ რაღაცას, იღებს სხვადასხვა რვეულის ფურცლებს, მათემატიკის მახსოვს ძალიან კარგად, კინძავს ამ ყველაფერს, სხვა ყდას ვადებთ, ერთ ფორმაზე ჭრის ამ ყველაფერს და შემდეგ კერავს. ანუ სამაგრების მაგივრად უკვე ეხლა მოდურიც არის ეს სხვადასხვა ძაფებით რო არის შეკერილი რვეული. განიცდიდი ამას? კი, იცი რატომ ძალიან დიდი დარტყმა იყო ისიც, რომ როდესაც მასწავლებელმა მოითხოვა რვეულის ამოღება, მე მცხვენოდა, რომ ყველა მომოიღო ის რვეული, როგორიც არის სავალდებულო. და ამოღების შემთხვევაში, როდესაც ამოვიღე ეს რვეული, ბავშვებში მივიღე ძალიან დიდი დარტყმა იმისა, რომ რა თქმა უნდა, ნუ ეს ალბათ ბავშვური ქცევა იყო და ვერ ხვდებოდნენ იმას თუ რას ჩადიოდნენ. მაგრამ ყოველთვის და იმ დროსაც კი მე ვთქვი და ასეც ვცხოვრობ დღემდე, რომ მთავარი არ არის ის მე რა რვეული ამოვიღე. მთავარი ის იყო მე რას ჩავწერდი შიგნით და მე რა ნიშანს მივიღებდი. იმიტომ რომ ეს იყო ჩემი მომავალი, არა ის როგორი ყდა იყო და როგორი აკინძული. მაგრამ ტრავმა, ალბათ ტრავმაა ეს ცხოვრების, ხო? და მერე რა იყო, გიორგი? მერე ყველაზე მტკივნეული თემა, რაც დღემდე მახსოვს და არ დამავიწყდება, იყო ის, რომ სკოლაში წამივიდა გული, ეს ალბათ ხდება მე 11 წლის ვარ. არ ვიცი რატომ წამივიდა გული, ალბათ ნერვიულობდი რაღაცას გაკვეთილზე ან ასე შემდეგ. და ხდება ის, რომ თვალს როდესაც ვახელ, მხოლოდ არის ჩემ გვერდზე მასწავლებელი. კლასში ვიყავით 37 ბავშვი, 37 ვიყავი მე და არც ერთი ბავშვი, 36 ბავშვი და რომელიც მეგობრები იყვნენ ჩემი, არც ერთი არ არიან ჩემ გარშემო. და რა მოგივიდა? ეს როდესაც ხო, ექიმმა როდესაც მიმიყვანეს ექიმებთან, აღმოჩნდა ესეთი სინდრომი, ეპილეფსიის ერთ-ერთი ანუ შეძენილი სინდრომი, ერთ ნერვიულობის ნიადაგზე, ალბათ სტრესები ის, რაც მოდიოდა, ანუ ბავშვებს ემართება და შემდეგ თავდება ეს გარდატეხვის ასაკში. და მიზეზი რა იყო? მიზეზი ალბათ ის, რომ ბავშვის ტვინმა ვერ გაუძლო ამ სტრესს და ამდენ დაძაბულობას, ის რაც ხდებოდა. და ოჯახში დაძაბული სიტუაცია ქონდა? ოჯახში არა, აი ეს რაც მიამაყება მე დღემდე და რაც რითიც ვამაყობ დღემდე, არის ოჯახი იმ გაჭირვების ჟამსაც კი ვიყავით ერთნი. როდესაც ჩემი ძმა ჩემზე სამი ძმა მყავს მე, როდესაც ჩემი ერთი ძმა ყიდიდა ნაყინს ქუჩაში და ამავდროულად სწავლობდა, არავინ არ იცის ეს. ხო. მაგრამ დღეს ძალიან კარგად ცხოვრობს ეს ადამიანი, რომელიც ჩემი მეორე ძმა, რომელიც რაღაცა შავ საქმეს აკეთებდა. დედაჩემი და მამაჩემი სახლში იყვნენ, იმიტომ რომ დედაჩემი ლოგინად ჩავარდა ამ განცდაში. მამაკაცი, ამიტომ აღვნიშნე, რომ სუსტია, მამაკაცმა ვერ შეძლო უკვე მართვა ოჯახის და მოხდა ესე. ანუ ბავშვები რეალურად დარჩით უპატრონოდ და სახსრების გარეშე. სახსრების გარეშე, ერთი რაც გვამშვიდებდა გვქონდა ჩვენი ჭერი. ხო. და ყველაზე და სად ცხოვრობდით, გიორგი? ამ დროს უკვე ვცხოვრობ ჩვენ ვარკეთილში, იმიტომ რომ ჩვენ დავკარგეთ სხვადასხვა ბინები და გადავედით იძულება. მამაჩემს ჰქონდა ვარკეთილში ბინა და გადავედით იქ საცხოვრებლად. დიაგნოზი რამდენად რთული და მძიმე იყო და რამდენად პრობლემატური? იცი რა არის, დიაგნოზი არ იყო ძალიან რთული იმ კუთხით თუ შევხედავდით ამას დროებით. იმიტომ რომ ეს არის კურნებადი იყო ძალიან ჩვეულებრივი, უბრალოდ სჭირდებოდა ამას ძალიან დიდი თანხები და ჩემ ოჯახს არ ჰქონდა. ეს ხდებოდა ყოველდღიურად, შეიძლება დღეში ანუ ეპილეპტიური გულყრა გემართებოდა? ეს ხდებოდა ყოველთვის. სკოლაში ხდებოდა, უბანში ხდებოდა, ქუჩაში ხდებოდა. ამის გამო ზურგს მაგცემდნენ ჩემი მეგობრები. ის ადამიანები, ვინც მე მიყვარდა. მეგობრები ზურგს რატო გაქცევდნენ? იმიტომ რომ თვლიდნენ, რომ ასეთი ადამიანის გვერდში არ უნდა იდგე. და რა არის აქ განსაკუთრებული ხა? ეს არ არის ისეთი დაავადება, რომლის გამოც შეიძლება ზურგი შეაქციოს. საერთოდ ეს დაავადების გამო არ უნდა შეაქციო. მათთვის იყო სამარცხვინო ეს, რომ მის მეგობარს შეიძლება ესეთ რაღაცა სადღაც დაემართოს. ანუ ვიღაცას საზოგადოების თავშეყრის ადგილს. ეს უნდა გარიყო, ეს რაღაცა აბსურდია. ხო, მაგრამ საზოგადოება შენც იცი და შეიძლება ჩვენ არ ვსაუბროთ ხმამაღლა, მაგრამ ჩვენი საზოგადოების დიდი ნაწილი მაინც ესე იქცევა ძალიან ბევრ შემთხვევაში. შეიძლება რაღაც კითხო? ოღონდ ძალიან გთხოვ სწორად გამიგე. შენ ხარ ძალიან კარგი შოუმენი. ხო. ვაღიაროთ. შოუს დადგმა შეგეძლია. კი. პროფილიც ნანახი გექნება. კი, პროფილს ყველა უყურებს. და ალბათ გინახავს, რომ პროფილში მოდიან სტუმრად ცნობილი ადამიანები და ყვებიან ხოლმე საკუთარ თავზე სევდიან და რთულ ისტორიებს. კი. ის რაც შენ მოყევი ეხლა, ეს შენი შოუს ნაწილია თუ სიმართლე? ეს არ არის ის დაავადება, რომელზეც ხუმრობენ, იმიტომ რომ სტატისტიკური მონაცემებით საქართველოში 40,000 ადამიანს სჭირს ეს. და ეს ნიშნავს, რომ მე ამ თითოეულ ადამიანს დავცინე ეხლა. თუ ეს არის შოუ. სწორად გამიგე, შენ გაქვს სკანდალური ადამიანის იმიჯი. სკანდალური ადამიანი, მაგრამ ყოველთვის არის რაღაც, იმიტომ მე თავში ვთქვი, როდესაც დავიწყე ჩვენ საუბარი, ადამიანს ნუ შეაფასებ ერთი შეხედვით. ყოველთვის შეხედე მეორე მხარეს ადამიანს. მე ვცხოვრობ ასე. 17 წლიდან უკვე დამოუკიდებელი გავხდი. მე ვისწავლე, მე უყურებდი ჩემ ოჯახს, რას აკეთებდნენ ჩემი ძმები და გადავწყვიტე მაღაზიაში, თამბაქოს მაღაზიაში გამყიდველად დამდგარიყო. ამავდროულად მესწავლა და ამავდროულად მემუშავა. რამდენი ხანი იყიდიდი თამბაქოს? ალბათ ეს იყო 2 წელი. მერე იყავი მიმტანი. არა, შემდეგ იყო ტელევიზორში უყურებდი რეალითი შოუ, პირველი რეალითი შოუ ამტანები, სადაც მოხდა ისე, რომ გამიჩნდა სურვილი, მაგრამ ყოველთვის მაბრკოლებდა ის შიში იმისა, რომ არ დამემართოს გულყრა და საზოგადოების წინაშე არ შევრცხვე და არ შერცხვეს ჩემი ოჯახი. და ძალიან ხშირად დამეთანხმება საზოგადოების დიდი ნაწილი, ყოველთვის ესეთი მსგავსი დაავადება იმალება. ხო ასეა? ყველა მალავს. მე ვთქვი ეს. იმიტომ რომ დღეს ალბათ არ მაქვს და ამიტომ ვთქვი და იქამდე არ ვიტყოდი. და როცა შენ მიხვედი რეალითი შოუში, დამალე რომ დავმალე, კი, დავმალე ეს ყველაფერი და ჩემი ოჯახი ძალიან დიდი წინააღმდეგი იყო, იმიტომ რომ მეუბნებოდნენ. და როგორ მოხდა რომ ეთერში არც ერთხელ არ დაგემართა? მოხდა ისე რომ რაღაც თავს ვიკავებდი, არ ვიცი, ემოციას. თავი როგორ უნდა შეიკავო? არ ვიცი, იმიტომ რომ ექიმმა დიაგნოზი გამოიტანა ასეთი, როდესაც მე მითხრა. შენ თვითონ უნდა აკონტროლო შენი ნერვები, იმიტომ რომ ნერვებიდან გამომდინარე ხდებოდა ეს ყველაფერი ემოციურ ზღვარზე ითიშებოდა ტვინი და შემდეგ არ მიეწოდებოდა სისხლი ორგანიზმს. აი ეს იყო ყველაფერი. ქალების თემას მინდა შევეხო. კარგი, დავიწყეთ. მივიდეთ იმ კითხვამდე, საიდანაც დავიწყეთ ყველაფერი. იყვნენ შენ ცხოვრებაში. ძალიან ბევრი რაღაცა იყო კიდე ჩემ ცხოვრებაში, იქ კიდე რომელიც შეიძლება. აღარ მინდა მძიმე თემებზე ლაპარაკი, იმიტომ რომ გაქვს მექალთანე კაცის იმიჯი. ქალების ხარჯზე. არ მიცხოვრია. არა? როდესაც მე ვიყავი 20 წლის და როდესაც მქონდა 2000 ლარი შემოსავალი, მე მგონი ის ადამიანი არ იცხოვრებს ქალის ხარჯზე. როდესაც დღეს მე მაქვს, აქვს, რატომაც არა? ხო, მაგრამ როდესაც დღეს მე მაქვს 3000 ლარი სუფთა შემოსავალი და ცალკე კერძოდ ჩემი ბიზნესიდან მაქვს ცალკე შემოსავალი. სასურველი სასიძე მე მგონი არ მაქვს იმის სურვილი, რომ მაგალითად ვიღაცის ხარჯზე ვიცხოვრო და თუ მე გამოცდილი ქალი მიყვარს ყვარებია? სექსუალურ ურთიერთობაში თუ ადამიანურ ურთიერთობაში, ეგ ცალკე თემაა. და დღეს საქართველოში არის პრობლემა. ძალიან სასაცილო. შენ თანა ტოლში, თუ გინდა გოგონაში თუ გინდა გოგონაში რას ნიშნავს გიორგი? ეს უბრალოდ დავამატე გოგო, იმიტომ რომ ქალში არ გადავიდე ისა ასაკიანში. თუ გინდა სექსუალური კავშირი დაამყარო, ყოველთვის გაქვს შიში იმისა, რომ ეს გოგო უნდა მოიყვანო ცოლად. და იმ გოგოს აქვს მიზანი, შენ უნდა გამოყვე ცოლად. ეს ხო საქართველოა, ეს ხო რეალობა, ეს ესეა. ხო. აქედან გამომდინარე, მე არ მიჩნდება სურვილი, რომ ჩემი ასაკის გოგოსთან დავამყარო ურთიერთობა. მე მირჩევნია ურთიერთობა მქონდეს გამოცდილ ქალთან, იგივე ეს არის სექსუალური კავშირი და იგივე არის საუბარში და აზროვნებაში ძალიან დიდი განსხვავება არის ეს. და თუ ჩვენ ერთად ყოფნა ძალიან გვსიამოვნებს, ეს არავისის საქმე არ არის, ეს არის ჩემი პირადი ცხოვრება უკვე. ასაკი, რა ასაკის იქნება ეს ადამიანი და თანხას არავინ არ მიხდიდა არაფერში. რადიო აფხაზეთის ღმაზე მიყავს გადაცემა. ცოტა ყავა და ბევრი ჭორი. და შენ რომ ყოფილიყავი ამ გადაცემის სტუმარი და თაბადვე წაგიყვანა, ამ კითხვას აუცილებლად დავუსვამდი. და მზესუმზირის წამყვანი ვარ კიდე მზეზე. და რახან ჭორებზე ვსაუბრობთ, კიდე არის ერთი ჭორი შენზე. ხო. ორიენტაციასთან დაკავშირებით. იცი რა, მე შემიძლია ამას ერთხელ და სამუდამოდ დავუსვა წერტილი, იმიტომ რომ შენ მომეცი ეს საშუალება. რატო გაჩნდა ეს ჭორი? იმიტომ რომ მე ვარ მოდელი. ერთ-ერთი ჩემი პროფესია არის მოდელი. როგორი ქალები მოგწონს მაშინ? იცი რა არის, ქალი უნდა იყოს. ის გადავწყვიტეთ, რომ ქალები მოგწონს. ხო, კიდევ კარგი გადავწყვიტეთ. ხო. იცი რა, ჩემს მთავარი არის ქალი იყოს გარეგნულად ნორმალური და თავში ქონდეს რაღაცა. ესე უხეშად ვიტყვი. სურველი ქალები არ მოგწონს. რაც ჩვენ საზოგადოებაში ძალიან დიდი პროცენტი არის ასეთი ახალგაზრდობა გოგოების. აი ეს არის ჩემი შენს გვერდით ქალი კომფორტულად იქნება? კი, იმიტომ რომ 6 წელი არ გაჩერდები მამაკაცთან ამ შემთხვევაში თუ არ გრძნობ თავს კომფორტულად. აი ესეც არის. ცოტა მეჩვენება რომ საკუთარ თავზე ხარ შეყვარებული. მე? ხო, გიყვარს საკუთარი თავი. იცი რა, მთელი ცოტა ნარცისული არის. მთელი ბავშვობა და მთელი ცხოვრება ხალხს არ უყვარდი და იქნება დროა რომ მე ჩემი თავი მე თვითონ შევიყვარო. კარგი პასუხია. წარმატებას გისურვებ, ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედი. ერიკ, მადლობა ჩემ მოწვევისათვის. მე ასე ვიტყოდი სულ სხვანაირი გიორგი ნასღაიძე. იმედი არც ყველაფერი სიმართლეა. დიდი მადლობა.